Shalom Shudobism. Dreschuchabatiam. Gamarjoba, mogesalmebit. Meditatsia. Meditatsia rat zalian kargi ari maqurebelo. Mogesalmebit, rogorc mogexseneba dreschuch shabati ari, rats imas nishnos rom aris kulinariuli dghe. Chveni Nutsa Bayadze mshvenieri shefi chventan ertat imqopeba dghes aris aziuri dghe. Albat mikhvtebodit am atributebit da me shevetsade rom yogas pozashi ameketebina es arachvolobrivi misalmeba da namastes getqvit meti svana ar vitsi misalmeba. Chinura darts, nihau vici, sotini apagare. Nenaze ar vici. Nenaze miram de rame sahmu ache nelene miar da vici. Romeli aziuri kertze biatxan favoriti. Tkhevan delikadat ze margu ego pa namduilat. Vitu metas ro nutsastan ertat aris chemi, ertati gvelaze saqareli shefi damzare uli. Mtoro tkhevde maksov chuen studiashi momzadebuli. Chakapulis rulet iz vipalomatis da gemot. Arma vici. Gdeba da ech umekro tkhese satamiani. Kita ertal saut rebabs muak. Anu esimas nishas rom dres talian kemriel. Yakum saur kete bis mom zade bas vist avlit. Chuan te darts mona bulivar. Chuan intele ma kora belst aseve. Visa ubrat kita ver talian sa interes te mazay saris. Chai sta kane bis. Teknologia chuan studia shi talian arumat u chai smo mom zade. Darat mom da koela pers vast avlit chuan ma kora belst. Da aseve kate te mis bolonat eliaris chemi sustit erteli aset kuat origami mom zade bas ta kak ete bas at vist avlit aserom. Kagal da bi moim barjot peradi tu ikne ba ukat. Art therapy is twist moems that Nam Dulatasia. Tunsa is sort of all a pair of Moguian. Madam Dekin Nutsiga Mogesalma, bit a segip irrelictions out of the Chemi Arachola Bruce Tomari, the Trenima Corabelic Argatit Snops, Masluk and Achla Beromelit, Iho, Quachanis Tomari, the Rogord Smakom, Arachola Bru, Chakapolis, Roulette Mogunza, that dress at Rombach, so Lucas Regalips, Agar Chamo Tlim, that dress Zalian Saint Eresor. Recept of Shamoktawa the Sluka, as Tower of Alper Sams adept. Azur still she a kicknebanaza, we say Gitelli Aziz, a Sarachole Brugemo, a Bishunelebi, Ho, Fugeni, Romelitzikneba, a Sagitalian Saint Eresoda, exclusive. Son of Tides of the Alpers, me mind Eresips, Kogunebis, and the Quank and its Quenny Sakwad, it's certain to artist to Araz, you regret it, Quenny Sakwad, Azia, Madame, my Kerzot, Romeli. Tulik it hard. I'll dress to the Trogalak, the Gatera, so show it yep on research, Nuris Nazarigak, Culturi, Catastrophe, was it? I have only a snuckly, knuckly, main bonia, Sakato, Sisaro, Sushi Zuak, and the Gatabul. Yeah, I have only a secret Kazak, Ramani, Romelsaris, Art Spitzi, I get you. Supi, Supier, Melissa, Trisk at the Vitari of Magat, Musha Damianis Twist, Icaris Tavisi, Atriari, Shigin, Horse Snatcher, that was Neulia. Chamtelik qebat heledres magasurot yaponur yachinur wontonis soups da wontone bi aregit ise atris na esakheba und rogorc pelmeni ese tvkat ganxovli khortsi da mas shevtsvaut da msuptanat mi ekha itsi rogor damabnie getqi rato mokret rotsa ese yaponur restoranshi sadme shevalkhome ertaderti no ekha sushis khocham chveulebrivat itsi ra ginda rogor ginda da ik varaudit uqetav khome da sumek zalyan tsudi gamotsdireba imtoro verts ertkhel sori archevani ver gavakete da ekha gamovaro ori chem Snobby Kerzi share about it. I'm going to moment on it. Absent, Lucy, I saw Simarty, we had a sister up here. A walk from Bullioni, Miss Catnis Bullioniari, Shigintari Darichini, Shigintari Anisis, Warsclaw, Shigintaris Stapilo, Shigintaris
ხახვი, ნიახურის ღეროები, არომატების კომპლექსი ისეთქო. ანისის ვარსკვლავი, მე ვიცი რომ ერთ-ერთი ისეთი ძვირად ღირებული და ეგზოტიკური. კი, ხო? მაგრამ მაყურებელი მოძებნის პრობლემა. კი, არა, იყიდება თბილისში პრობლემის გარეშე ანის ვარსკვლავი. თუ არა ანისული, თუ ახლა. ხო, თუ ვერ ვიშოვეთ, ანისული არის, აი ქართული საქართველოში იზრდება ბავშვებში და მაგით შეება შეანაცვლა. აი, ეს მაინტერესებს, ანუ ჩანაცვლა. ახუნაც კი ოჯახის წარმომადგენელი არ და მშალი ტარხუნის გამოყენება შეიძლება ისეთ შემთხვევებში. აჰა, ძალიან როგორ გავამართლე. ამ შემთხვევაში გამოგვადგება მშალი ტარხუნა. კი, ანუ დამატებით არომატს მიცემს, აი ძლიერსაც ჭირდება ანისული არომატი ამ კერძს რა. ასე ილი ჯაოზი და ბევრი ეგეთი არომატები იქნება დღეს ჩვენთან. და ისეთი ინგრედიენტები ჩამოთვალე, რომ ჩემთვის და ალბათ მაყურებლისთვისაც შთაბეჭდილება დარჩება, რომ არის ძალიან ჯანსაღი, ხო? ანუ განსხვავებით იტალიური კერძებისაგან არის შედარებით მსუბუქი. მეუბნებოდნე რომ არ გაჩნია. აი, ეს რა? აი, სოუსი. კარგი ღვინოზე ძვირიებს. ვაუ! ანუ მე იმ ვიტრეოზე 15-40 ლარი თუ არ აღიშ სოუსი, ესე იგი მაინდა-მაინც ნაბის სოუსი ვერა, ანუ ძველდება და ის რო ვიყიდო, ანუ დედაჩემი ვერაფერს ვეღარ მეტყვის. ხო, კარგი თუ იყიდე. მართალია. მოდი ჩვენ რო არ დავყაროთ პირველ ეტაპზე გავაკეთოთ, რას ვაკეთებ? ჩვენ ვაკეთებთ. და ჩვენი, ანუ როგორც ეგეთი სოფლიოში ყველგან თითქმის არ დაიგივი არის ხოლმე, რა შეიძლება ხოლმე. ხინკალია იყოს ინაც რომელიც მე მგონია და ბევრი ისტორიკოსი რომ მოდის მონღოლეთიდან, იქაც იყო გავცელდა ყველაფერი და კვერცხი. ესე ვიღებთ. ქვილს ერთი კვერცხი შეგნით. ქვილი რამდენი გვაქვს მაყურებელს? ქვილი გვაქვს 350 400 გრამი და მე რე ნუ ალბათ გადავაკეთებ. მაგით ორ კვერცხს ვაკეთებთ, წავადი რომ გამოვიდეს ცომი. კი ბატონო. და ისიც ვთქვათ რომ კვერცხი ეხმარება თან რომ შეკრას ეს ცომი კარგად გარდა იმისა რომ ტექსტურას უცვლის და გემოსაც. ეს ცალი ხელით კვერცხს გაეხმარება. ხო, ეს ანუ მაგას კიდე რაღაც არის ხე კემერაც შეფებს და მზარელებს განა. ყველაფერი გვაჩვენა. აი, ყველაფერი უნდა ვთქვა. და შემდეგ კვერცხი დაგჭირდება სხვანაირად გავტეხავ და ნახავ. კიდე სხვანაირად. რა ნაირადო? კი, აუცილებლად უნდა. ხერხი შეგ დებარ და დანი. აი, და დამით დაჭერა. მაგრამ ეგ მანამ გამოვარდი, თუ გერმანიის საიტი. უნდა ხარ, ხო. მაგო ერთი როგორ არის? ძიღა და დშ. კვერცხი როგორ გაიხსნა მაშინ? სხვის თავზე შეიძლება იყოს. სხვის თავზე შეიძლება. თქვა სანამ ლუკაცო მძილოს, ნუ თქვა რომ ეს ცომი გჭირდება შიგ თავსის გასახევად, აუცილებლად, რომელსაც შემდეგ მოუხარშავთ, როგორც თქვით და ბარე მოდი ლუკა ჩამოთავოს ის ინგრედიენტები ხლიანად, რაც დაგჭირდება ამ კერძის მოსამზადებლად. ჩინური კომპოსტო და ღორის ხორცი. აგორ რაღაც ერთმანეთთან გადავკეპავთ, ესე ვთქვათ. და შევამატებთ ნიორს, ჯინჯერს, სოიას სოუს. ასევე ამატებთ მე ღვინოს და ჩინურ ვარიანტში არის შაოშინის ღვინო, ეგეთი რაღაც, მაგრამ საქართველოსში არის შევამატებთ პორტვეინიც და შემაგრებული ღვინოს და კარგი თეთრი ღვინოს ტკბილი შეიძლება მოგყვება. ფანტასტიკურია. ხო? ერთი შეკეთვა მაქვს. აა, დაასრულე და შემდეგ ერთი შეკეთვა. ესე იგი, მაშინ სანამ ლუკა აზიური ტალღას მოამზადებს, მე დავკეპავ. ჩინური კომპოსტო. აუ, და როგორი არომატი აქვს სეზამის ზეთს, მინდა რომ უსვნოთ. ნამდვილი სეზამის ზეთი. აა, არომატი თუნე სეჩუანური წაგა დააკრია. აი, მაგის უდა სეჩუანური დებს, აი მაგას აქვს ასწავლი არომატი. აბა, ნახეთში ჩავყავით სეჩუანური წიწა. უნდა ჩაყვა, რა თქმა უნდა. ვაუ. თავარია, მაგო სხვის საქმეში არ ჩაყვა. მართლა. ყველაფერი გვეპარია. Ну, ერთი შეკითხვა მაქვს, რა ხან ინგრედიენტებს ჩამოთვლი და ალბათ დაასრულებ შემდეგ. ჩინური კომპოსტო აღნიშნა ლუკამ და ამ შემთხვევაში ჩვეულ საკმაოდ გავცერებული საქართველოს ჩინური კომპოსტო. ჩვეულებრივი რო იყოს შეიძლება თეთრი კომპოსტო, მაგრამ იმას ხარშუშზე ცოტა უსიამოვნო არომატი უვითარდება. ანუ ეს მარტივი სამუშაო, ანუ სახის ტიპი. და თანუ რბილია. კარგი, ბატონო. და თერმული დამუშავებისაც მე მგონი ნაკლები დრო ჭირდება, ვიდრე ჩვენ ცოტა უხეშ კომპოსტო. გასაგებია. ყველაფერი გასაგებია. აი ესე წვრილად ნახეთ კატში თუ ჩანს, აი ესე წვრილად დაუკეპავთ, რომ შემდეგ აი ამ ხორცს გადაურიოთ. ცომით ნელ-ნელა იზილება. ხორც რაც შეეხება, ჩვენ ერთ კონკრეტულზე შევაჩერეთ არჩევანი, მაგრამ თუ ვინმეს უნდა რომ ჩაანაცვლოს რამე სხვა ხორი. საშუალო ცხიმიანობის. აი აქ არჩევანი მანდამაზე დიდი არ არის, იმიტომ რომ ხორის აი ცხიმიანობა მნიშვნელოვანია ამ კერძისთვის. აუ და ვისაც ხორი არ უყვარს და ქათამირო იყოს, მოკოჭი. აი ქათმით შეცდომა არის ძალიან დიდი. არა, ის როგორ აღწერ ამას? მგონი მაინც კლასიკური ვარიანტი. მან კრევეტები შეიძლება შეიძლება შეგნით რა. კრევეტები და ღორი ერთად შეიძლება, კრევეტები ქათამი შეიძლება ერთად. აი. კაია.
ეკერა რაფიხაც შეიძლება რა ლიმიტები არ არის თავარი ეს პრინციპი დაიწყეს რომ იყოს აუცილებლად ან რაღაც არ უმატული რაც ტრადიციული არის ჩინურის მაგალითად ჯინჯერი და ნიო აჰა კარგი საკმარის მეტია კი მოდი უცებ კიდევ ერთხელ ჩამოვთვლი რაოდენობა სიმ ინგრედიენტებს რაც დაგვჭირდება ონტონის სუპის მოსამზადებლად აქ არის დაახლოებით 300 გრამი ღორის ხორცი და სასურველია კისრის ნაწილი როგორც ცხიმი მაღალი ცხიმი კვით მაღალი ცხიმიანობის კი დაგვჭირდება 2 კვერცხი 250 გრამი ფქვილი დაგვჭირდება 1 კბილი ნიორის სეზამის ზეთი კიდე რა დაგვჭირდება ა ბულიონი რომელიც რომელიც უკვე მოხარჩავთ და ეს ბულიონიც მზად არის არის აქ ერთი სტაფილორი თავი ხახვი, სიჩუანური წიწაკა და დარიჩინის ჩხირის ჩავარდა. ნებისმიერ დარიჩინის ჩხირის, ხო, ნებისმიერ ქართული, ანუ კლასიკური ქართლის ბულიონი, წავა იმიტომ რომ არომატები მერე შეგვიძლია მერე დავამატოთ. ბულიონი მზად აქვს სახში, შეგვიძლია წვერში იდოს. შეაცხელებ, მოხარშავოთ ამ დამფლინგებს, ვონტონებს ისე თქვა და ჩაყრაში გინდით და კერძი მზად არის რა. აი ეს მომწონს. ასე ძალიან კაი ელემენტი არის ნოყიერებისთვის, არის ასე ეს ატრია. აი მე როგორ მიყვარს ეგრეთ წოდებული ნუდლს. აზრია ხოზან ბეუნაირი არსებობს სხვა და სხვა ფქვილის და იაპონელები მაგალითად სოდით აკეთებენ, შენ ცოტა სურევენ, რომ ძალიან ტუტეიანი იყოს და ეგ აკვითხებს მაგალითად, ჩინელები კვერცხს სურევენ, შენ მაგით აკეთებენ. ძალიან ბეუნაირი არსებობს. რაღაც შუშის გამჭვირვალე და გამჭვირვალე ბრინჯის არის ხოლმე. იცი რა ეს მომწონს, რომ რატომღაც წარმოდგენა მე ასეთი მქონდა და ალბათ ჩვენი მაყურებლების ნაწილსაც, რომ აზიური კერძის მომზადება სახლის პირობებში არის წარმოუდგენელი, ძალიან რთული კვერდება ესეთი ინგრედიენტები რომელსაც რთულად ვიშოვით. ამ შემთხვევაში მე მგონი ამ სტერეოტიპს ვანგრევთ. მოდი კისრი პრობლემა არანარი არის. ყველაზე ხშირი პრობლემა რაც არის, არის ცეცხლი. აი დავუშვით ახლა ამ კერცს იმდენი ცეცხლი აჭირდება ძალა ეს თქვა ცეცხლის რა, მაგრამ აი თქვენ გადავთ აქ გასკურა მაგ მოტანილი. ხო და რა? აი ეს ამას რა ქვია? ვოკი ხო? ასქვი ვოკი. ვოკი გასკურა უბრალოდ რომელიც მაგ ვოკზე გამოდგება რა. საყოფაცხოვრებო გაზები უმეტესობა საკმაოდ ძლიერი არ არის, მაგრამ აი ზოგი ძალიან მაღალი ცეცხლი გინდა. მაღალი ცეცხლი ხო რა რომ ძალიან გახურდეს. ეს ტაფაც ცხელი არის თან ცხელი ტაფა და მაგას ხელდება ძალიან რა. ამიტომ ხო ეს ევროპაში კულინარიაში რომ ძალიან ძიმეს ცხელი ტაფა გჭირდება. აქ ჭირდება პირიქით ცხელი, ბაიტი ტაფა, რომ მალე გაცხელდეს ძალიან რა. და ადუდა მოძრავ ხელით. გასაგებია. და შიგ თავსიც მარტივად ატრიალა შემდეგ. ხო, ეს ჩართული არ არის. ჯერ თუ ჯერ არ ჩერდება, ეხლა არ ჩერდება, რომ კარგად გავა. ესე იგი, მაშინ მოდი რომ მაყურებელი არ ჩამორჩეს, როგორც თქვით, ლუკა მოზოლს ცომს კვერცხისგან, ორი კვერცხისგან და 350 გრამი ფქვილისგან. მე აქ ვჭრი წვრილად ღორის ხორცს, გადავურევთ აი ამ ჩინურ კომბოსტოს, რომელიც აი ეს წვრილად დავჭერით, ნახეთ, ჩანს მე მგონი კარტში. გადავურევთ ერთმანეთს, დავამატებთ თეთრ ღვინოს, რომელიც უკვე ვისაუბრეთ. ასევე დავამატებთ მე მგონი ცოტა სოიოს და სეზამის ზეთს, ხო? შიგ თავში. და შემდეგ უკვე ასევე სიტყვა დაჭირდება რაღაცა მაგალითად. აა და ჩვენ გვაქვს ნერწმის სიროპი გვაქვს მაგალითად. მაგრამ შაქარი თუ არ ექნება ჩვენს მაგალითად. ყავისფერი შაქარი ან თეთრი შაქარი. შაქრის სიროპიც მოამზადოს ხო? ფაფლეთ შეიძლება. აუ რა საინტერესო. სიტყვა ჭირდება. ეხლა ეს ცოტა ჩინურია ჩვენთვის შეიძლება. რა ინგრედიენტებსაც თქვენ ამბობთ და არა რატო? სტრალი ჩინელებს ზოგადად რა გაქვს რომ ძალიან მარცმენ არის თქო აზიაში ზოგადად ბიჭებს მით რომ აღმოსავლეთ მიდი ხარ უფრო რომ გემო არასებს ყველა ასპექტის გარეშე. მთელი პალეტი თუ არ მოიცვი გემოების, სადაც თბილის თუ არ არის, ჯავეც თუ არ არის, თაცაც ხარეს თუ არ არის, გემოს ვერ ექნის სრულყოფილს. მაგიტოა ყველა ტიპის გემო აქვს შერეული ახალი. ხო და ინერტი მომადგა ზუსტად რაც მიყვარს ამ აზიურ სამზარეულოში, ეგ არის და თქვენთვისაც ალბათ რატომაც არის საინტერესო, რომ მილიონი ერთმანეთისგან განსხვავებული გემოა. მაგრამ მაგ ესეთი შეკითხვა. მე რო აქ თბილისში მივდივარ და ვჭამ ჩინურ კერძებს, ის რამდენად ჩინური არის? აქ საერთოდ ეგრეთ წესების დაცვით კეთდება, რომ ეს ლერწმის სიროფი და სიჩუანური წიწაკა უნდა იყოს თუ აი ჩინეთში რო წავიდე და იქ რო გავშინდო მიხვდები რომ სულ სხვა რაღაც მიჭამია და ის იყო ქართული. რა თქმა უნდა ჩინეთში შეიძლება წახვიდე და სხვა გემო არის. ხო. ეგ იგივე ქართულ რესტორანზეც რომელიც მაგალითად ნიუ-იორკში წახვიდე და ჭამო ქართული სულ სხვა გემო. და შემდეგ ჩვენთან ისო გასინჯო. არა რა თქმა უნდა ეგ ზოგადად ეს გლობალური პრობლემა არის რომ ვერ გადადის პროდუქტები იქით აქეთ მარტივად რა. მაგრამ თბილისში ძალიან კარგად აკეთებენ და რა თქმა უნდა ყველა რესტორანს არ ეხება რომ ქართული ჩინური გემრიელია მაგრამ ქართული რესტორნები საკმაოდ მითუმეტეს ჩინელების ფლობაში რომელიც ისინი ძალიან მაგრები არის და საკმაოდ ავთენტური კაი გემო აქვს ხოლმე. რა თქმა უნდა, განსხვავება არის რაღაც, იმიტომ რომ ნუ იქ მაგალითად. ხო, მაგრამ ნუ მიუხვდები იქაც რომ გავსინჯო იგივე რაც აქ გამისინჯოს, რომ იგივე შეჭამ და არ მექნება წარმოგენერა სულ სხვა რაღაც. ხო, რა თქმა უნდა, თან ჩინეთი ძალიან დიდი ქვეყანაა, ძალიან ბრედები ცხოვრობს. კანდენტიც. მაგრამ ყველა სხვადასხვანაირად და თამაშია. ყველა ყველა ქალაქს თავისი რაღაცა, თავისი მახასიათებელი. ამიტომ ესე რომ აქაც ჭამე, იქ შეიძლება არც შეხვდეს არანაირად რა, იმიტომ რომ სხვა რეგიონის იყოს საერთოდ. ამიტომ თავარია
ارسیراری تاریس مغامی است که کولناریست است شش خواهر فری داری اخه خواهر کرد سه توام زده بود ایس ساداریس خویل از پولر است شده اس پرو اما کولنیال روش زخیان هنگ کنگی سری داره وانتون است خواهر امترو مشکلاتی از زمین سودا رمیلیاره مشکلی نشیم را هنگ کنگی ولی مشکلاتی خود آنو ایک ایگه تی کردی خود رای لانج دگاه خود سو اپو سادوس داری دنبنگی سوپی سریس ولی پریدم آوی چی رم اینترسپس که دلک کوچی سامزاره ولا ایمیتارم رقت خواصی مغلزه اری خواهد چون رقت قاکلیا قابل توی سریس رو آره ریتای خامیس باز رو ببیدن رقت ساعت سریم ببی سری سالگه مغزاورا با آخر آره چی درم عزیزی میتارو پرمنتی رو بوس فارو بده رای کارت کل نرش خورا قط ایروگام ویده سای چکا پول مگر تو فایل خون کلاسیک کنی سامی ساعتی نه دیگه زدی دوغش میگه اما میره آنو فاکسیم میورد گرس اگه درست کرد اما میره آن لیپ کشته میره گرس کرد از دوشی میتارو پرمنتی رو بوس فارو بده لوبیس من زدم از دنبال پروduct اپش مگه استویش سه چه توی ترو وقت نخرب زب ای نخرب پروduct اپی رات سری کرد سه خو وقت دوباره نده بوله اوت راگت سگه ده اورت امشی کرده باد زان است باد زان ده هتی کرد زبی نه اگر یارسی مگ تلی آر چنوریز ده یا پولی سه سه زمی زدی پیرو چاوریه چون شیک تاوسی سه زمی زدی چاوریه چه تا سویوز سیروب سوزا و رمزه تو کوی ساوبرد لرز می سیروب اما تو آرگا چه گزید کاموی کنن تابلی چه تا تترخوینوس کاوره رام دنی چه تا رام دنی داخل بی ترمز داتی کردم تترم شرالی تو Kargat kada ura, tu chuan shik taus. Հատա շոյս ես սակարտորոշ սայր ամետուկ ձանգեմ հելի էր խանդախան խինկալի ձանգեղությություն էր ատոք հետ այգ եմ որա, իմ դրով չումա դամասում էր Հանգեմ հելի էր جان تو بسته دیاره ری میخواد بیشتر پیاری اکت سودی ساکن موت فروشیم خب رقت خوابلوری رو توی تا من شمی خب رقت این خوابلوری دا جلی بونه بیت خوابلوری دا رقت ماوتا آمیش شد نشیلی با سوپرمارکتی سوپرمارکت ابش نقل بذم تفیلی شاری سر تیوری لوکاتی سر تیس آمیش شد نشیلی چه مات کویت خیلی چه مات کویت خیلی اخه وادار پروداکت پیسمنت رو گام بودی دست چون آتریاس روم ملیتاری سعیت کام خماری داخل بید آدوقه بول تخلشیونه چاوشو داخل بید سامی چوچی خو سامی چوچی خو مثلاً سعیت کن آتریا این سه خواهد شد سعیت ما این ترس بدم تو کامومی ویدیو دا آتریا سخشی میره خوره ویدیوس آدری مردیولی بهتر بیروی خو خود تو تیانی ویدیو بیتم آنو سخشی رو هم زده پشنتون خو آرری تولی ابرالوت دیدی درچ ارده بانو مسیتی آرمرتو بازاری چو ای رومل سار ویتی آرای مرد او آتریا استیتند زالین مردی وقت سومیت دارم مرد او آتریا خورا غاتیت خوی قبض نه غاتیتی قمارا ریسیت کنم این دارو کامرتی به بولیاره ده درست را بیت ویسات زالین قرص آزیوری کردش شد لیا شف زنن سوپرمارکت افشیده شیدینون گامزه ده بولی آتریا نودلسی نمیل تا سکم آتریا شن ام بپر توی تون آتریا سخشی مگامزه ده بینا کاسه گه به مگا داد خوی دارو او قاک شد خیلی آماده وام بود. تویتان سامیکا قاکس خیلی میشترم سخشی موام زد. میتونم بگم چه گودریم زد ویکی. خود تو رجلا کارگر سوالیه که میره کرد لو کرد لو کات سوم یاری چه تایستی؟ او خشید از کلی خون زالیا نگات. خیلی کالی بیلی. خیلی کالی اون دای پسنا اورشی رو. او که تصدیق نبود از آری دو پروماگاری من خیلی ترشیوت پتر بیوس وقت تر تیمی داره در دوازده گوتره کارگی بدانم آبا میره نمخته زالیان ما این داره اصلا مثلا چوری تیسر تنها دوازیم جدا پیری
ლუკა შეგვიძლია ერთი შევახვიოთ უკვე თუ არის საშუალება და შემდეგ გავალთ რეკლამზე რეკლამის შემდეგ ჩვენ სტუმარს არც ადვურჩვებთ ისევ ჩვენთან ერთად რა უნდა ესე ამას ერთ წასაც გავაპირებთ სანამ მაშინ ლუკა გამზადებს შესახვევად ასე ვთქვათ მაყურებელს ვეთყვი ინფორმაციის სახით რომ ჩვენს ჩაცმულობაზე ტრადიციულად ძრონავს მაღაზიები ორსე და მოდით იმატლობა მათ ამისთვის ჩაულებრივ აზიურ საინტერესო და გემრიელ დესერტს. დაგველოდეთ, არ გადავრცოთ.